ბაზიერების პირველი გრანდიოზული საერთაშორისო შეკრება 1988 წელს ქალაქ ბათუმში ჩატარდა. Მაშინ მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით ყველაზე გამორჩეული ბაზიერები შეიკრებდნენ სტადიონზე, სადაც გამართა მტაცებელი ფრინველების თვალწარმტაცი შოუ შეჯიბრება. დაახლოებით ისეთი, როგორც დღეს ჩატარდება ჩოხატაურში. Სადაც შეიკრებებიან საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან მტაცებელი ფრინველებით მონადირეები. Და უბრალოდ, უძველესი ქართული ტრადიციის გამგრძელებელი. Ეხლა იწყება ქულები უკვე შეჯამებულია და ცოტა ხანში გამოვავლეთ, მოკლედ გამარჯვებულს პირველ, მეორე, მესამე ადგილზე გასულით და ეს არის გარდამავალი თასი, არის გარკვეული პრიზები და ხაი ხარ ცოტა ხანში გამოვლინდება გამარჯვებულები. მეორე, მესამე ადგილზე გადაეცემა ფულადი პრემია. აი ეს მაინტერესია. Გურიაში სუსხიანი დილის 10 საათი სრულდებოდა. სასიამოვნო წარმოდებული ბალახის სურნელი და მზიანი კვირადღე. მე და არჩის არ გვინდოდა რამე გამოგვჩენოდა და დავიწყეთ გაშინაურება. გამარჯობა. დიდი პატივისცემით. ხო შეიძლება პარალელურად რომ გადაგიღოთ? კი, კი. მარლენი ვარ ფეიკრიშვილი. შემოგევლეთ, დიდი პატივისცემით ხახნო. Ისეთი ამბავისთვის ხართ შეკრებილები რომ დიდი მადლობა რო შემოგევლეთ ის არ ვინ არ გვახცევს და ვის ხახნო ხო შეიძლება ენაცარეთ მოკლედ მიხარია რომ ეს ტრადიცია აი აქ ამ რეგიონში რო გრძელდება რა ძალიან მაგრამ მიხარია როგორც ვიცი ძალიან ბევრიც არ ახართ ხო ბევრი 100 ვიყავით მეტი მაგრამ არა 20 25 კაცი 20 25 კაცი გადავა აღარა ინტერესებს. თავრობა მისა ბალახის იგი და მიუძიდეთ არახელი არ ვერ. რა ხასიათის მატარებელი იქნება თვითონ შეჯიბრი? გადახება მოსვლა და წერზები წავება. ვა, რა საინტერესოა. მაშინ მე როგორც ხვდები, ჩემი ძაღლი აქ აღარ შეიძლება რომ გაჩერდეს. ერთერობით კიდე. ხო. მე მოგაცილებთ აუცილებლად ჩემ ძაღლსაც. კაი ხახნო, ძალიან დიდი მადლობა რომ ელაპარაკებოდით. გენაცვალეთ. მეგობრული ურთიერთობა დამხდა. ალო. ესია. მონადირეებში ყოველთვის ეგრე არის რა. ვიკრიბებით მხოლოდ მეგობრები. 2008 წლიდან დაარსე კავშირი, ბაზიერთა კავშირი არის. ისე გიორგი ჩოგოვაძე იყო პრეზიდენტი. ფედერინის რა ქვია, ასოციაცია იყო ბაზიერთა. ცნობილი გარდაიცვალა ეს კაცი და 2004-ში 2005-ში მე დამშვი ეს სხვა განხრა არის კი ნადირობა არის მაგრამ ეს უფრო მეცნიერებაა და ხელოვნებაა და და რითაც აღიარა სოფლიოს ბაზიერთა ასოციაცია სოფლიოს UNESCO-მ აი 2007-ში ოფიციალურად ძეგლ სტატუსი მისცეს არა მენაშვალე მაგარი რა 2011-ში მე გახდი დუბაიში ფესტივალი იყო ბაზიერების და ფიცეოთ მიწეული იყავ და იქ UNESCO-ს გენერალურ დირექტორის მოადგილემ შევხვდა მე და მითხრა რომ თუ თურქეთი ვიცით რომ ლაზები ბაზიერობენ იქ და მაგათ მივანიჭეთ ძეგლის სტატუსი თქვენ ესეთი უძველეს ქვეყანას რატომ არ უნდა ქონდეთ წინვალე და დამავალეს რა მომცეს დავალება რა უნდა გამეკეთებია და კულტურის სამინისტროს შევხვდით და 2012-ში მაგათმაც მომცეს ეგ რაღაც სამუშაოები ანუ ინფორმაცია უნდა მოგვეგონებინა ამ შესახებ ნაწილი მქონდა ნაწილი კიდე ვიპოვეთ და ორი ასევე ბაზერთა კლუბებთან ერთად აი ამ საქმეს ჩაუდეკი და 2011-ში ძეგლის სტატუსი მოგვანიჭა ჩვენს. შემოგვიარებული სტატუსი მოგვანიჭეს. დარწმუნებული ვარ არა ერთი კაპიკი დაიხარჯებოდა ამ საქმის ორგანიზებაზე და ეს ჩვენი სახსრები. სახსრები ჯიბიდან. კი, ჯიბიდან აბსოლუტურად. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ჩართულია, ახლა ვერ ვიტყვი რომ არ არის ჩართული.
მაგრამ უფრო მეტი ყურადღება გვჭირდება. იმიტომ რომ ეხლა წარმოიდგინეთ, ასე ალექსანდრე რობაკიძე იყო ესეთი პიროვნება, რომელმაც დისერტაცია დაიცვა მიმინოთი ნადირობა გურიაში. და იქ ბოლოში ეს დასკვნაში ესე იგი ხას უსვებს რა, იცი რომ არა აზიიდან მოდის ეს ბაზიერობა, აზიის ქვეყნებიდან, ინდოეთიდან, არამედ შესაძლებელია, რომ ეს იყოს საქართველოდან, ფესვები არის საქართველოდან ბაზიერობის. კიდე უფრო ღმად არის შესაძლებელი ეს თემა. მე რაც ვიძიე და რაც ვმუშაო, იმაზე მეტია კიდე გასაკეთებლად მჯერა, რომ მომავალთაობა უფრო ჩაწდებოდა. მართლაც იმდენი რამე მასალა, იმდენი ესე იგი ისტორია ამ ქართული ბაზიერობის შესახებ, რომ შესაძლებელია, რომ მართლა ჩვენგან გაედინა ეს ცოდნა რა. იმიტომ რომ ხელნაწერთა ინსტიტუტში იქ დევს კარაბადინი არის, სადაც რა მრავალი საუკუნისა და გადაწერილი ესე იგი. იქ არის აღწერილი, თუნ წარმოვიდგინეთ, ფრინველების დაავადების სიმპტომები. ეხლა აცებელი ფრინველის სიმპტომები როგორ უნდა გაიგო, წარმოვიდგინე და მისი კურნალობა და დეტალურად, ანუ ძველი ქართულითაა გაწერილი ეს ყველაფერი. და ჩვენ გვინდოდა მისი გადათარგმნა ძველიდან ახალი ქართულზე და შემდეგ ინგლისურზე, რა რომ მაგარი იქნებოდა რა, ძალიან მაგარი. და მუშაობთ, მაგასაც მუშაობთ. ბევრი პროგრამა გვაქვს, ბევრი ესე რა ქვია, რაღაც იდეები გვაქვს და ამიტომ გვინდა მეტი მხარდაჭერა სახელმწიფოდან, რომ ჩართული იყოს სახელმწიფოც. რეალურად თუ არის სახელმწიფო აი დაინტერესებული თუნდაც? ჩვენ ძირითადად ჩვენ ახლა რას ვჭირდება მხარდაჭერა, ეს არის კანონმდებლობით რა, ანუ დარეგი ოფიციალურად მიენიჭოს ამ იმას ნადირობას სტატუსი, როგორც აი თოფით იარაღით ნადირობა. ამჟამად გაურკვეველ მდგომარეობაში ვართ, ნუ რბილად კი გვიდგება სახელმწიფო თვალს ხუჭავს ახლა კარგი გაგებით ვამალებში, იმიტომ რომ არ დაიკარგოს ეს ტრადიცია და ამიტომ ჯერჯერობით ვერ მივედით რა, ვერ თანხდებით, ვერ ჯერდებით იმასთან დაკავშირებით, რომ გარემოს დამცველები ზოგი უყურებს ამას სკეპტიკურად, იმიტომ რომ ტაცები პრიმერის დაჭერა, ეს ბუნებიდან ამოყვანა, ეს არ შეიძლება გასაგებია. მაგრამ შეხედეთ, ეხლა ხაზი უნდა გავუსვათ ეს გარემოებას, რომ მხოლოდ საქართველოში ჩვენ შემოვინახეთ ტრადიცია ძველი ჩვენი წინაპრების, ანუ ტაცები პრიმერის ჩვენ აგვისტოში ვიჭერთ, მოვითვინიერებ, გავწვდით და ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის დასაწყისში უშვეთ ბუნებაში. ამ დროს ძალიან კაცური საქციელია. ამ დროს მიგრაცია დასრულებული არ არის. ეს ამათ ისეთი ხასიათი აქვს ტაცებელ ფრინველებს, ერთკვირაში უკვე ველურდება ეს ფრინველები, იღებენ ისევე ველურ იმას ხასიათს და გაუცხოება ხდება ადამიანთან და ჩვეულებრივად უერთდება. ზოგი რჩება, ზოგი ისევე გადადის. რა საინტერესო ამბავი მოვისმენი. ეს ჩვენი წინაპრების ტრადიცია, ანუ რაც ჩვენ არ გვეკუთვნის, რაც ბუნებას ეკუთვნის, ისევ ბუნებას უნდა დაუბრუნდეს. ქალაქი ბათუმი, ქალაქი ფოთი, თბილისი, ჩოხატაურის, ხელვაჩაურისა და მარტვილის მუნიციპალიტეტები. ქევანდელ გონიძებას უსაჯებს ბექა რამიშვილი, მეულუ ცალხანიძე, გივი მეფარიშვილი, ვანო ბოხვაძე, ვაჩენშვილი დემური. გააჯენდა რომ ხო დაანახე, მაგრამ ჩვენ საქნიერი იწერება 30 ქულა და თუ გამოეკიდა 5 ქულა ემატება, თუ დაიჭერს ესე იგი 30 ქულა ემატება კიდე მერე. ესე იგი იდეა რაში არის? მიმინოს მეპატრონე უშვებს მიმინოს იმ მომენტში, როდესაც მწყერს ააფრენენ და აი ეს დაჭერის მომენტი არის ყველაზე საინტერესო. როგორ ახერხებს ამის დაჭერას ეტყობა, ეგ ფიქსირდება ზუსტად რა. შემდგომ ამას საჯი ჩაიწერს კულების რაოდენობით, გამოვლინდება მერე უკვე გამარჯვებული. შეჯიბრი დაიწყო. დღეს გამოვლინდება საუკეთესოთა შორის საუკეთესო. ყველასათვის გასაგებ ენაზე რომ ვთქვათ, დღეს ვიხილავთ მტაცებელი ფრინველების მონადირულ ინსტინქტებს. მოთმინების უნარს, რომელიც ქანდარაზე ჯდომისას გამოვლინდება იქამდე, სანამ ბაზიერი არ მოუხმობს მას თავისთან და ამ ყველაფრის შესრულების ხარისხი შეჯიბრის ბოლოს შეფასდება მსაჯების მიერ. არ შემიძლია არ აღნიშნო ბაზიერების თბილი და სიყვარულით გაჯერებული დამოკიდებულება თავიანთი ფრინველების მიმართ. მიუხედავად იმისა,
რომ ფრინველმა დაასრულა მასზე დაგისრებული დავალების შესრულება, ბაზიერი დიდი მოთმინებით ელოდება, სანამ მიმინო არ დაპურდება. Რათა დაუფასდეს მას დავალების სწორედ შესრულება. ჩემო ძმაო, როგორი კმაყოფილი ხარ? Normalurad imushava prinvelma? Shemogeliu ramkhela siqvaruli gaqs da ramkhela ai ar vitsi ra entuziazmi tu ra vitsi ra kvia amas chemo zmao. Magram esi amovna ra shemi urtiertoba prinveltan. Okro khar. Gia magalshi da gukni. Მოგვიძებ შორიდან გადაღება, ნუ რაც გამოგვივა ეგ იქნება რა. ალბათ უჩემოდაც შეამჩნევით, რომ აქ ასაკობრივი ზღვარი არ არსებობს. მონაწილეები ენაცვლებოდნენ ერთი მეორეს მიყოლებით. ფრინველები მუშაობდნენ ერთმანეთზე უკეთესად. ზოგი ძალიან სწრაფი იყო. ზოგიც ცოტა ჯიუტი. Ну ეს როგორც მე ვხედავდი. Ზოგჯერ იყო შემთხვევებიც, როდესაც მიმინოები თავშეკავებულობას ამჯობინებდნენ. სავარაუდოდ, გარემო პირობები ეუცხოვებოდათ. რადგან ასეთ ხალხმრავალ ლოკაციებზე ამ ფრინველებით არავინ არ ნადირობს. შესაბამისად, შეგუებას უძნელდებოდათ ალბათ. თუმცა სანახაობით გული არ დაუწყვეტიათ აქ მოსული სტუმრებისთვის. საერთოდ ჯოხატაურში ძალიან დიდი ხანია, ნუ დაახლოებით ალბათ ერთი 100 წელს ითვლის რა. იმიტომ რომ გლეხებიდან მოყოლებული ხალხი თავის დროზე მიმინოთი და ქორით ასე თუ ისე სეზონურად რაღაცა გარკვეულ წილად ოჯახსაც კი არჩენდა. იყო ამის გადმოცემით ისტორიები, რომ ყავდა გლეხს მიმინო, რომელთაც გადიოდა სანადიროდ, მაშინ წყერი ალბათ უხვი რაოდენობას კი იყო და ძაღლთან ერთად მოიპოვებდა რა. დღეს ძირითადად ჩვენი მამების თაობები მისდევენ არიან ახალგაზრდებით, რომლებიც არიან ჩართულები და წინა მოსამზადებელი პერიოდი როგორ ხდება? ფრინველი ალბათ შიმშილობს რაღაც გარკვეული პერიოდი თუ არა? თუ აი როგორ უდგებით ხოლმე? იცით როგორ არის, ეხლა მე ამ ფრინველით ვნადირობ რა. შესაბამისად ეხლა მისთვის ეს გარემო ეხლა ანუ ხალხი, აი ეს რაღაც სტადიონი, შენობები მისთვის ცოტა უცხოა იმ გაგებით, რომ ესეთ ადგილებში არ დავდივარ ამქორე, მე მხოლოდ ჩემი ძაღლი, ჩემი ქორი და ისე თქვა ესე გავდივართ ხოლმე სანადიროდ, მაგრამ აი ეს ვიმედოვნებ, რომ კარგად მოიქცევა, მე დაგეშილი ქორია, ახსნილი ქორია და ვეცდები თავდო რაღაც შედეგი და ვანახო რაღაც შოუ. წარმატებას გისურვებ. გაიხარეთ, მადლობა.
ყოველთვის შეიძლება რომ ფრინველმა შენ გასაჩმელი არი კადროს საერთოდ და მაგის გამო იშიმშილოს კიდევა? კი, იმიტომ რომ არ უნდა ადამიანთან ურთიერთობა. ადამიანების ატმოსფეროში არ სწორს. არ მიაჩნი ხარ არაფრა. მაგრამ ესე იშვიათად არის, მაგრამ ესეთი ამაყი ფრინველია რა და საერთოდ არ იღებს. ამიტომ 3-4 დღის შემდეგ უნდა გაუშვა ესეთი ფრინველი. Tu motechau, motechau cu ea, nu... Dacă motchila, să rog. Motchiniere, tu că motchinim, zan serios, nu ne dăm asta, dar da, ce obiară, bune, va și gauș. Mama ca suri, va și ca suri, mi-o umari, aia cartuel, mi-o umbre, să dau, ca să vezi, nu ești gansa cu tel coș. Aș vizita, da, Julie, miminoș. Ervele a vin, da, e cam, va ce ai șvili, Gheorghi. Neori, atâtii, miminoș, da, e cam, Gheorghaze, Tamazin. Mesami adili, ugulava givi. Corepsi. Pirul adil daikava. Iremaze giga. Neori adili. Doborginidze Levani. Mesami adgili, ilaveroi gela. Omite gia, morile zahela guardare, ca se ce nici bulia. Ce mai e pericomia? Ahal gazda banzieri. Engelia, vaja, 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 Abu, mertmas, kide, e is amas. Ia cam ce ne-am mertmas, ca uva ce-am sacat el să mă și din sucru. Ia masa rețat, pe la pasiar ce-am ca uva Abu, am așa pulia, că da, cum ai. Ძალიან მალე გაჩვენებთ თურქეთში ჩატარებულ ფესტივალზე ჩვენს ლაზ ძმებთან ერთად, როგორ მიიღეს მონაწილეობა ქართველმა ბაზიერებმა, სადაც მხოლოდ სილამაზის კონკურსი ჩატარდა ტაცებელ ფრინველებს შორის. Gürcistan'dan gelen yarışmacımız. Poti de mohti, lazuri da skipatski pamiçki. Tena lazuri miminore, ataki tena çkuni kolhepeşi kulturare. Mimino atmaca kimi gurini. Atmaca benim yüreğim, her şeyim diyor. Gürcistan'dan geldik diyor, Poti'den geldik diyor. Municipalitet sahibi yarı. Sportul sada sportul organizează organizează centre, romanii sunt cei da am organizează organizează atunci când am eliberat să creăm un parc de jocuri. Atunci când am fondat mat am organizează plus cărbuni la odată nu stăm ca, altele ura tarde va, dar nu știu cum e viața. Pentru că am început să scanulăm și pandemia ne-a dat un din ale sănătății. Dar oricum să organizează Samit să șemdec, să spiru la ceata, da? Șemdec, să le fie la ceata. Mă gândesc la șarul lui Arizoga, dar din sura ai tiron taroba, ceartul e activ. Zoga, dar ceapa taurul și titon, e sacheoba.
ბაზიერობა ძველთაგანვე ძალიან ესეთი ტრადიციული და პოპულარული იყო და ზოგი ადამიანი იყო დაინტერესებული ფოთაშორის ამ აიფში აღნიშნულ აიფში არის რამოდენიმე ადამიანი რომლებიც ცდილობენ რომ ახალგაზრდებში პოპულარიზაცია გაუწიონ ამ სფეროს და არიან დაინტერესებულები ახალგაზრდები ფოთაშორის და ალგია უნებასთან სიახლოვე და გარემოსთან ადაპტაცია, მე მგონი, გონებრივათაც და ფიზიკურათაც აჯანს აღებთან.